და ცნობილი ხდება, რომ ბაგრატის სარეაბილიტაციო სამუშაოები დროებით შეჩერებული იქნება. Ეს განცხადება დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა გააკეთა. Როგორც ნიკა ვაჩეიშვილი აცხადებს, სარეაბილიტაციო სამუშაოები შეჩერებული იქნება მანამ, სანამ ყველა მხარე არ შეთანხმდება და საერთო პოზიციას და გადაწყვეტილებას არ მიიღებს. Და ცოტა ხნის წინ ეს თემა იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში მიერ გამართული ტრადიციული ბრიფინგის ერთ-ერთი მთავარი თემაც, როგორც მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე განმარტავს, პატრიარქის მოწოდება, რომ შეჩერდეს სარეაბილიტაციო სამუშაოები ბაგრატში საყურადღებო არის, თუმცა ქართული მხარე ასევე უნდა დაელოდოს UNESCO-ს მომავალ სხდომას, რომელიც 24 ივნის პეტერბურგშია დაგეგმილი. კალანდაძის განმარტებით ამ სხდომას ქართული დელეგაციის წევრებიც დაესწრებიან.